მოგესალმებით. მე ნინუცა კეკელია ვარ, უყურებთ გადაცემა დღის სტუმარს. დღეს მთავარი არხის დაბადების დღეა. ზუსტად 5 წლის წინ ახალი ტელევიზიის შექმნა სრულიად არაფრისგან თან 19 დღეში ბევრისთვის დაუჯერებელიც იყო და ყველანაირი ლოგიკით წარმოუდგენელიც. მაგრამ არსებობდა გუნდი, რომელმაც ზუსტად იცოდა, რომ მთავარი იყო თავისუფლება და საერთო იდეა. და სინამდვილეში იმის ძალა გახდა ზუსტად 5 წლის წინ პირველად გვეთქვა. გამარჯობა, ეთერშია მთავარი არხი. შეიძლება ძალიან ბანალურადაც ჟღერდეს, მაგრამ სიმართლეა, რომ სწორედ ამ საერთო იდეამ და შეუძლებლის შესაძლებლად ქცევის რწმენამ შეძლო ისიც, რომ უამრავი დაბრკოლების მიუხედავად დღეს ისევ თქვენთან ვართ. და შეძელით თქვენ, ჩვენმა მაყურებელმაც, როცა ყველაზე მძიმე დროს ჩვენს გვერდით იყავით. ამ არხს გამოწვევები არასოდეს აკლდა და არც ახლა გვაკლია. ქვეყნისთვის ამრთულ და გარდამტეხ დროს. და თუ ვინმე იკითხავს, რატომ და როგორ ვართ მაინც ასეთი ძლიერები, მარტივად გიპასუხებთ. ჩვენ ვიცით, რისთვის ვიბრძვით. ჩვენი, ჩვენი შვილების და ამ ქვეყნის მომავლისთვის. რომ ვცხოვრობდეთ ქვეყანაში, სადაც არ გვდევნიან თავისუფლებისთვის, საიდანაც არ გავდივართ, სადაც არ ეშიებათ ადამიანებს. ვიბრძვით ქვეყნისთვის, სადაც შეგვეძლება ვიფიქროთ განვითარებაზე და არა გადარჩენაზე. 5 წლის წინათ ზუსტად ვიცოდით, რომ სულ ბრძოლის ველზე მოგვიწევდა ყოფნა. მზად ვიყავით და ვართ ბრძოლისთვის და თან მხოლოდ უკეთეს დღეებზე ვფიქრობთ. ვულოცავ ყველა მთავარ არხელს, ვინც იყო და არის ამ არხის ნაწილი და მადლობა ჩვენს მაყურებელს. მთავარი ხართ თქვენ, მთავარი არის თავისუფლება, რომელსაც ერთად მოვიპოვებთ და თან დავიცავთ. ცხადია, ჩვენ უნდა ვისაუბროთ იმ გამოწვევებზე, რომელიც ჩვენი ქვეყნის ყოველდღიურობაში დგას 26 ოქტომბრამდე. ძალიან ცოტა დრო რჩება და ყველასათვის გასაგებია, რომ გადამწყვეტ ფაზაში შედის წინასაარჩევნო კამპანიაც. საუბარს ვიწყებთ ოპოზიციის სტრატეგიაზე, როგორ უნდა შეიქმნას გარანტია, რომ არცერთი პროდასალური ოპოზიციური ძალა არჩევნების შემდეგ არ ითანამშრომლებს ბიძინა ივანიშვილთან. მოკლედ საუბრობთ მოახლოებულ საპარლამენტო არჩევნებზე და ოპოზიციის პოლიტიკურ გეგმებზე. სტუდიაში ჩვენთან სტუმრად არიან კოალიცია ცვლილებისთვის წევრები ბორის ჩელეყურუა, გიორგი ბუტიკაშვილი, მოგესალმებით. და ცხადია, უნდა კითხოთ იმ ერთობლივ განცხადებაზე, რომელიც დღეს გაკეთდა. გიორგი, თქვენი დავიწყოთ, რას გულისხმობს ეს განცხადება და როგორი გაქვთ მოლოდინი, შემოვერთდებიან თუ არა სხვა პროდასალური ოპოზიციური პოლიტიკური პარტიები? დღეს ჩვენ უკვე ვნახეთ ერთობის თავმჯდომარის განცხადება, რომ ისაღებია მათთვის, თუმცა იქნება ეს ერთგვარი მემორანდუმი თუ აი როგორი ფორმა ექნება და შინაარსიც რომ მოგვიყვეთ მაყურებლისთვის, რომ იყოს ცნობილი. მოგესალმებით, მესალმები მაყურებელს და მესალმები მთავარს და ვულოცავთ 5 წლის დაბადების დღეს, ავტორიტარიზმზე გამარჯვების დაბადების დღეს და 26 ოქტომბერს საბოლოოდ დავამარცხებთ ავტორიტარიზმს და ეს იქნება ჩვენი თავისუფლებისთვის ყველაზე დიდი ბრძოლა, რასაც მოვიგებთ. რაც შეეხება დღევანდელ ჩვენს ბრიფინგს და იმ თემებს, რა თემებს ირგვლივაც გვიწევს დღეს საუბარი, ჩვენ ცხოვრობთ ავტორიტარიზმში, სადაც ივანიშვილმა ბევრი კორუფციული მეთოდით მოისყიდა მის გარშემო ადამიანები, მათ შორის პოლიტიკური ძალები, ქმნიდა ამ პოლიტიკურ ძალებს, აფინანსებდა მათ და ცდილობდა თავისთვის დაეტოვებინა ეგრეთ წოდებული რაღაცა გზები, რომელსაც გამოიყენებდა ხომ და ეს ნახეთ 20-20 არჩევნებში და მანამდე ყოველთვის ცდილობდა მაგალითად პატრიოტთა ალიანსი, რომელიც მათ აძლიერებდა ხომ. მსგავსი შემთხვევებს ჩვენ ველოდებით ასევე დღევან ახლანდელ ოქტომბრის არჩევნებზეც, მითუმეტეს ეს ამარტო ჩვენი ემოციური დამოკიდებულება არ არის თემასთან, არამედ დავდივართ რეგიონებში, ვუხვდებით ხალხს და ეს წუხილები ამ ხალხში არის. ანუ ჩვენი პასუხი არის ხალხთან მიმართებაში, რომ ჩვენ ვიყოთ ლოკომოტივი ამ თემის, დავიწყოთ ამ თემაზე საუბარი და დანარჩენი პარტიების თუ შემოუერთდებიან, ძალიან სასიხარულო იქნება, იმიტომ რომ გადამწყვეტი ბრძოლა მაინც 26 ოქტომბერს არის და 26 ოქტომბერს ჩვენ უნდა გქონდეს დაზღვეული ყველანაირი მიმართულებით, რომ ქართულმა ოცნებამ არ მონახოს ის რაღაცა მისთვის ნაცადი რუსული მეთოდები, რომელთაც აპირებს ან ცდილობს ან ეცდება, რომ
გამოიყენოს. შესაბამისად, ჩვენ ვამზადებთ საზოგადოებასაც, ჩვენ ვისაუბრებით პროდასალო ოპოზიციასაც, რომ ერთიანად, ერთიანობით მივახციოთ იმას, რომ ქართული ეთნობა დამარცხდეს 26-ში და დამარცხდეს საბოლოოდ ისე, რომ მას აღარ ქონდეს მსგავსი მეთოდების გამოყენების საშუალება. კი, ძალიან საინტერესო იყო ბრიფინგზე, რაზეც ისაუბრეს, რომ ქართული ეთნობის ხელისუფლებას ახლა აქვს ორი გზა. ერთი, რომელზეც თავად ფიქრობენ, ხალხია, რომ იქნება არ მივიდეს ხალხი არჩევნებზე, რაც ფაქტობრივად გამორიცხულია იმ მუხტის გათვალისწინებით, რომელიც არის ამომრჩეველში და მეორე, თუ კი შეძლებენ მოახერხონ მთავრობის დაკომპლექტება და მოხდეს გარიგება გარკვეულ ოპოზიციურ პოლიტიკურ ჯგუფთან ან ცალკეულ პოლიტიკოსთან, ხო? აი ეს სქემა ძალიან საინტერესოა, რომელზეც ახლა ფიქრობს და იმეც ამყარებს ქართული ოცნება. რეალურად თუ კი ამომრჩეველი მივიდა საარჩევნო უბანზე, აი ქართული ოცნების გეგმა ბ რამდენად იქნება? ან ქართულმა ოცნებამ ძალიან კარგად იცის, რომ ისტორიულად ასეთი დაბალი შედეგი და ეს მათემატიკურ ციფრებით ყველანაირი კვლევით დასტურდება, რომ ასეთი დაბალი შედეგი მათ არ ჰქონიათ. ამიტომ ისინი არიან გადარჩენის პროცესში და საზოგადოებას ტყუილებით აჯერებენ იმას, რომ ჯერ კიდევ ძალა შესწევთ, მაგრამ ეს სწორედ იმ ჩაწერილ ტაშის გადასარევად გამოჩნდა, რომ მათ ტაშის დამკვრელიც კი აღარ ყავთ და ამიტომ სხვადასხვა ხერხები ცდილობენ. ჩვენ ახლა რეგიონში რომ დავდივართ და ხვდებით ადამიანებს, ან ცვლილება მომზადება ყველა ცვლილებაზე ლაპარაკობს, უმრავლესობას 95% ლაპარაკობს, რომ ქართული ოცნება უნდა შეიცვალოს, ქართულმა ოცნებამ ააშენა კედელი დასავლეთსა და საქართველოს შორის, ევროპული ინტეგრაცია და კარგი ნაშენდა, ამ ყველაფერს იაზრებენ. შესაბამისად, ქართულ ოცნებას დარჩა ერთადერთი გზა, ან იმუშაოს საზოგადოების ფრუსტრაციაზე, რომ ხალხი არ წავიდეს არჩევნებზე და დაარწმუნოს იმაში, რომ არჩევნებს ისინი იგებენ, მაგრამ სინამდვილეში ეს არის დიდი ტყუილი და მეორე არის ის, რომ გამონახოს გზები თვით გადარჩენის და ამ მდგომარეობაში ქართულ ოცნებას თვით გადარჩენაც კი აღარ შეუძლია. იმდენად დაბალი არის მათი რეიტინგი. თუნდაც ის გარიგებები, რასაც ოპოზიციურ პარტიებთან ეცდება რომ დადოს, არ მგონია მას ეს გამოუვიდეს. ცალკეულ ადამიანების ყიდვასაც თუ მოახერხებს, ესეც გაჭირდება და არც ეყოფა მას არჩევნებისთვის და დააკომპლექტოს მთავრობა უკვე როგორც მოგებულმა პარტიამ. ანუ ეს არის გამორიცხული მათი რეიტინგი, რასაც დღეს კვლევები აჩვენებს. ან ჩვენ ეს მინდა ვკითხო, ძალიან ხშირად გვინახავს ჩვენ, რომ საზეიმო ვითარებაში გარკვეულ მემორანდუმებს აწერდნენ ხელს ოპოზიციური პოლიტიკური სპექტრის წარმომადგენლები, იყო შეთანხმება ერთგვარი, რომ მაგალითად მანდატებზე იტყოდნენ უარს. აი ახლა რით არის განსხვავებული ეს ვითარება, რომელიც შექმნილია? მოგესალმებით, არ აქვს განსხვავებული არ არის და ყველას უნდა ისმინოს, რომ ეს დოკუმენტი ცალკე აღებული არ არის არავისთვის არანაირი ხელშემკრული, ამას თუ არ დაუმატებთ მოსახლეობას და ადამიანებს, რომლებმაც პოლიტიკური ფასი უნდა გადაახდევინონ მათ, ვინც კონკრეტულ შეთანხმებას დაარღვევს. სხვა პოლიტიკურ პარტიებს შეუძლიათ, რომ ამ კონკრეტულ დოკუმენტს კი არ მოაწერონ ხელი, უბრალოდ თავიანთ ამომრჩევლებს გააგებინონ, რას აპირებენ მომავალში. ჩვენ ადამიანებმა, რომლებმაც ამას განცხადება გავაკეთეთ, გონია, რომ არავისთვის ამ მხრივ არაფერი დასამტკიცებელი არ გვაქვს, გამომდინარე იქიდან, რომ აქ არიან ხალხი, ვინც ციხეში იჯდა, ვინც საპარლამენტო მანდატი დათმო, ბეისბოლის ბიტა მიტყეს მაგალითად თავში და მგონი არავის არ ჯერა და იმის ეჭვი არ აქვს, რომ ჩვენ ქართულ ოცნებასთან ვითანამშრომლოთ, მით უმეტეს ამ ყველაფერს და ამ რეპრესიებს რო თავი დავანებოთ, ეს არის პოლიტიკური ძალა, რომელსაც ვერენდობი, რადგან უბრალოდ გადამგდებია. კარგი იქნება თუ სხვა ოპოზიციური პოლიტიკური პარტიებიც გააკეთებენ ამას განცხადებას, გამომდინარე ეს ჩვენი ხუშტური არ არის, უბრალოდ ადამიანებს აქვთ ხოლმე ეგ რწმენა, რომ ქართულმა ოცნებამ შეიძლება ვიღაცების გადაკაჩვით და ყიდვით ამ ჭალებში მოიგვაროს საქმე და ისევ ხელისუფლებაში დარჩეს და ყველამ ღიად უნდა თქვას, რომ ეს იჭვი გაიფანტოს კონკრეტულად, რომ ვერ შეძლებს ამას ქართული ოცნება. მეორე საკითხი ის, თუ სხვა რა მიმართულება აქვს ბიზნესმენის ხუს ადამიანს, რომელიც კოლბით დაყავთ მთელ საქართველოში და გვიმტკიცებს, რომ 60% აქვს რეიტინგი და 60% რეიტინგი რო ქონდეს, ანუ ბიზნესმენის ასე რეგიონ ტარება, რომ ძალიან დიდი საჭიროება არ იყოს, ეს ადამიანი ხო სახლიდან არ გამოვიდოდა თავისი ხელოვნური აკვარი რომ თვარივლი და საქართველოსში ხო არც დაინტერესებდა სხვა ოპოზიციური პოლიტიკური პარტიები მათი საარჩევნო კამპანია, ხო თავსაც არავის არ დაესხმებოდნენ. ანუ ადამიანებს იმას კი არ ატყუებენ, ის გაკეთებას აპირებენ, იმასაც კი ატყუებენ, რამხელა რეიტინგი აქვს. თან ბიზნესმენიშვილი მართლობის 12 წლის შემდეგ საუბრობს
თავის სპიჩს იწყებს იმით, თუ როგორი ცუდი იყო ნაციონალური მოძრაობა. მე ამბობს, რომ მან ყველაფერი მოაგვარა, ყველა სატკივარი მოურჩინა. ეხლა კარგი სასამართლო გვაქვს, ადამიანის უფლებები დაცულია, კარგი ეკონომიკაა, ყველა კარგად ცხოვრობს. და ეხლა უკვე ამარჩევნებისგან სამი სურვილი შეგვისრულა აკვარიუმიდან, ანუ სამჯერ იყო უკვე და ყველაფერი მოგიგვარა. ეხლა მას უნდა შეუსრულოთ ერთი სურვილი, საკონსტიტუციო უმრავლესობა უნდა მიცვეთ, რომ ოპოზიციაც კი აღარ ყავდეს. არასამთავრობო უნდა მოსპოს, ოპოზიცია უნდა მოსპოს და თავის აკვარიუმში ისე უნდა იყოს, რომ აქეთ კაცი მთქმელი არ დაჩესო, სადზი ხარ, ძმაო, გამოდი გარეთ, ისე ელაპარაკი ხალხს. იბატონო, მაგრამ აი როცა განიხილავთ ოპოზიციის წარმომადგენლები მთავრობის შექმნას ქართული ოცნების მხრიდან, აი ამ მოსყიდვის გზით. და გვახსოვს მაგალითად არჩევნები, როდესაც ოპოზიციის ლიდერები მარცხდებოდნენ, თუმცა მათთან გარიგების მცდელობაც კი და ანუ დათანხმება ქართული ოცნების შემოთავაზებაზე იყო რაღაცნაირი პოლიტიკური განაჩენი ამ კონკრეტული პერსონალი ეპისთვის, ხომ? აი ახლა ამ შემთხვევაში კიდევ უფრო დიდი არის საზოგადოებრივი წნეხი, ხომ, პოლიტიკურ ფიგურებს. აი როგორ ფიქრობთ, მცდელობა მაინც ექნება ქართული ოცნების ხელისუფლებას, რომ ოპოზიციურ ლიდერებთან გარიგდეს? ქართული ოცნებას მე ვფიქრობ, რომ ქართული ოცნებას არა, ივანიშვილს ექნება მცდელობა ცხადია, სწორედ იმ თავისი მილიონებიდან გამომდინარე, რაც აქვს და რითიც ყიდულობდა ამომრჩეველს წლიდან წლამდე. თუმცა პროდასავლომა ოპოზიციამ საბოლოოდ, არა მარტო პროდასავლომა ოპოზიციამ, მთლიანად საზოგადოების დიდმა ნაწილმა გაიაზრა, რას ნიშნავს ივანიშვილის ხელისუფლება, როგორ დააკარგინა ისტორიული ისტორიული მოვლენა, ხო? ეს ხო არის ყოა 30 წლის მანძილზე ვეხვეწებოდით დასავლეთს და ევროკავშირს, რომ გამხდარიყავით ევროკავშირის წევრი და დღეს ევროკავშირი გვეხვეწება, რომ ჩვენ დემოკრატიაზე და დემოკრატიულ გზაზე დავრჩეთ და მივიდეთ ევროკავშირში, ხო? ევროკავშირთან და ანუ არც ერთი ოპოზიციური პარტია, პროდასავლური ოპოზიციური პარტია არ დადებს ეშმაკთან კონტრაქტს. ანუ ეს უღირსი საქციელი, რაც შეიძლება ქართულმა ოცნებამ ჩაიდნა, იმათთან კონტრაქტის დადება და არანაირ მილიონად, არანაირ მილიარდად არ იყიდება. ეს პროდასავლური ოპოზიცია ძალიან კარგად იცის, მაგრამ ცხადია, 12 წლის მანძილზე ივანიშვილმა ისეთი გარემო შექმნა საქართველოში, პროპაგანდით, დეზინფორმაციით და ასე შემდეგ, მოსყიდვებით, კორუფციული სქემებით, რომ საზოგადოებაში არის წუხილი და საზოგადოებას წუხილს ჭირდება პასუხი. სწორედ იმიტომ, რომ საზოგადოება დარწმუნებული იყოს, რომ არჩევნებში მისი ხმა არ დაიკარგება და არჩევნებში ჩვენ საზოგადოებას პასუხობთ, ამით ხალხს პასუხობთ და ეს ბრიფინგი, დღევანდელი ბრიფინგი სწორედ ეს იყო, ხალხისთვის იყო პასუხი, რომ ჩვენ კოალიცია ცვლილებისთვის ვაწერთ ხელს, რომ არ შევკრავთ, არ თავთანხმდებით ივანიშვილის მახეში, არ გავებმევით და სხვა პოლიტიკური ოპოზიციური პარტიებიც ამას მიყვებიან და ცხადია მიყვებიან, რომ არ არსებობს პოლიტიკური პარტია, რომელიც ამას არ მოაწერს ხელს. და დაასტურეს, რომ ცხადია არ შეიქმნება კოალიცია ქართული ოცნების ხელისუფლებასთან. შეიძლება თქვენ საუბრობდით იმ გზავნილებზე, რომელიც ქართული ოცნებისგან მოდის, თუნდაც იმ ფაქტზე, რომ ბიძინა ივანიშვილი დადის რეგიონებში და ყავთ თუ როგორც არის და ეს მეტყველებს იმაზე, რომ ქართული ოცნება ხვდება რა მძიმე პოლიტიკური მდგომარეობა აქვს ახლა და როგორი ცოტაა მათი ამომრჩეველი. აი ზუსტად ამ ფონზე და იმ მუქარის ფონზე, რომელიც ისმის ყოველდღიურად მათი ტრიბუნებიდან, ბიძინა ივანიშვილის მხრიდანაც და სხვა ლიდერების მხრიდანაც, აი რას ელით, რომ წინა საარჩევნო კამპანიის დროს იქნება, როცა ძალაუფლების შენარჩუნებას ცდილობს ხელისუფლება და ცხადია 26 ოქტომბერს, როცა უკვე უნდა გაფორმდეს საარჩევნო შედეგი, მოლოდინი საზოგადოებაში ძალიან ბუნებრივად არის ჩემი აზრით, რომ არ დათმობს ქართული ოცნების ხელისუფლება ძალაუფლებას. აი მაშინ ოპოზიციის როლი დგება უკვე. ზოგადად ძალაუფლების დათმობა არავის უნდა, თუმცა დგება ხოლმე მომენტი, როცა აუცილებლად გიწევს და სხვა გზა არ აქვს და სწორედ ამ არჩევნებზე უნდა დაუყენოთ ეს მომენტი ქართულ ოცნებას. რაც უფრო მეტ ძალას გამოიყენებენ, რაც უფრო დიდ ყურადღებას გაამახვილებენ ოპოზიციური პოლიტიკური პარტიების საარჩევნო კამპანიის მიმართ, მით უფრო მარტივად დასანახი გახდება ის, რომ მათ 60%-იანი რეიტინგი არ აქვს და მათი რეიტინგი არც ისე მაღალია. სწორედ ამისთვის დაყავთ ბიძინა ივანიშვილი და სწორედ ამის მოწყობა უნდა და ადამიანებს ისინი ხალხს აჯერებენ, რომ არჩევნებზე მისვლას აზრი არ აქვს, რადგან ძალიან კარგად ხდებიან, რომ საქართველოს მოსახლეობის საკმარისი რაოდენობა თუ მივა არჩევნებზე, მათ უბრალოდ შანსი აღარ დარჩებათ, მნიშვნელობა არ აქვს. იქ რა ქვია, 2018 წელს ვიყენებდნენ და 2020 წელს ვიყენებდნენ მაგ გაყალბების მეთოდს გამოიყენებენ, თუ რაიმე უფრო მასშტაბურს, უბრალოდ ამ რაოდენობაზე ფიზიკურად ვერ იმუშავებს. თუმცა ამ წმენის გაგუებას ერთი მხრივ ჭირდება პოლიტიკოსები, რომლებსაც ეს მესიჯი მიაქვს ადამიანებამდე და ასევე ჭირდება
აქტიური მოქალაქეები, მე ღრმა წანსრო ადამიანები, რომელიც პარლამენტის წინ თავიანთ გადაწყვეტილებას კვირლებით იცავდნენ და არ უშინდებოდნენ არც რომსადენ გას, არც ხელკეტებს, ის ხალხი ეხლა ჩვენთან ერთად, პოლიტიკოსებთან ერთად, ჩვენ კი არ გვეხმარებით, ჩვენ ვეხმარებით მათ, რომ ეს მესიჯი გავრცელდეს და ადამიანებს გაუშთეს წმენა. ის კი არა, რომ ცვლილებების შანსი გვაქვს. ყველა უნდა ხვდებოდეთ, რომ ცვლილებები არის გარდაუვალი. შანსი კი არა, უბრალოდ არის გარდაუვალი. საჭიროა, რომ უფრო და უფრო მომწიფდეს ეს წმენა. ადამიანები უნდა მიხვდნენ, აუცილებლად მოხდება ცვლილება. უბრალოდ ცვლილება იმას კი არ ნიშნავს, რომ ბიძინევანიშვილი წავა და აქეთ ვიღაცას უნდა რომ ბიძინა ჩაანაცვლოს. არა, ჩვენ საქართველოს კარტაზე ხელმომწერები ვართ, ვიცით კონკრეტული რეფორმები, რომლებიც უნდა გავატაროთ, მათ შორის საარჩევნო რეფორმა და საარჩევნო რეფორმის გატარების მოლაპარაკებების გახსნის შემდეგ უნდა ჩატარდეს არჩევნები, რომელიც იქნება სამართლიანი, ღია, რომლის დროსაც არ იქნება პოლიტიკური ძალა, რომელიც გამოიყენებს სულს, პოლიციას და სასამართლოს იმისთვის, რომ ვიღაცები მოისხიდოს და დააშინოს. ისტორიაში პირველად გვექნება ნორმალური არჩევნები, სადაც ქართველი ხალხი გადაწყვეტს, ვინ უნდა იყოს პარლამენტში და რა პროპორციით უნდა იყოს. ამისკენ მივდივარ ჩვენ. ჩვენ ახლა უბრალოდ გვინდა, რომ ნორმალური ქვეყანა გავხდეთ. ამას დაჭირდება მაქსიმუმ ორი წელი. ყველა უნდა ხდებოდეს, რომ ჩვენ არ გვინდა აქ რაღაცას სკამებზე მოსხდომა და შემდეგ იქედან არასოდეს ადგომა. არა, პირიქით ეს საპარლამენტო ვადა არ იქნება 4 წლიანი, იქნება მაქსიმუმ 2 წლიანი, 2 წლის შემდეგ დაინიშნება ისევ საპარლამენტო არჩევნები, შემდეგ ექნება ნორმალური ქვეყანა, ნორმალური დემოკრატიის ფუნდამენტით, მრავალპარტიული მართლობით, ისეთი ქვეყანა, სადაც მართალ ადამიანს შეუძლია რომ სიმართლე იპოვოს, სადღაც მინისტრის სიძესო პატრულის თანამშრომელი გააჩერეს, მერე მას სამსახურიდან არ გააგდებენ და ორ თვეში სისხლსამართლის პასუხისგებაში არ მისცემენ. მინიმუმ ესეთი ქვეყანა უნდა კონდეს და უკვე შემდეგ პარლამენტში დაიწყება კამათი რეალურად საკითხებზე. ის ოპოზიციური პარტიები, მათ შორის რომლებიც დაპირებებს გასცემენ, ისინიც კი ქართული ქარტის ხელმომწერებიანი და ხელი აქვთ მოწერილი ამ ყველა რეფორმაზე. ჩვენ მათ შორის გვაქვს მოწერილი ყველანაირი დათქმის გარეშე და ყველაზე კაფიო დათქმა რაც არის ის რომ აუ შეიძლება ნორმალური არჩევნები უნდა ჩავატაროთ, ასე რომ ამ გულწრფელობით და ამ მორალური უპირატესობით შეგვიძლია რომ გადავტეხოთ ქართულის შემა. ამაში აუცილებლად ჭირდება იმ ხალხის დახმარება, რომლებიც აქტიურად ებრძოდნენ ამ რეჟიმს ისე შარშ როგორც შარშან ისე წელს და მათი დახმარებით ფიზიკურად შეუძლებელია ქართულ მოცემამ რაიმე დაგვიპირისპირდეს, იმიტომ რომ ეს არის თაობა, რომელსაც დიდენ იმ ხალხის ნააზრებზე, რომელთა თითქმის ნახევარის მეფის რუსეთთან დაპირისპირება შეეწირა და მეორე ნახევარი საბჭოთა კავშირის არ ეგუებოდა და შეუძლებელია ესეთი ადამიანის მაგალითი შეიძლება და მე რაქე ზარქუა მოგატყუოს ან ბიზნესმენებმა შეგაშინოს. ეს ხალხი იყვნენ ისინი, ვინც თავიანთზე დიდ სისტემას და დიდ მონსტრს ებრძოდნენ და მაგ მონსტრთან შედარებით ბიზნესმენების რეჟიმი პატარა საყვარელი პუდელია, ასე რომ ვერ შეგვაშინებს ბიზნესა და მას ვასწავლით გაკვეთილს, გაკვეთს ვასწავლით როგორც ამ ხელისუფლებას, ისე ნებისმიერ მომავალ ხელისუფლებას, რომ რაც არ უნდა ძლიერი იყოს, რამდენი ვადითაც არ უნდა იყოს, სასამართლო შენი იყოს, სუსი შენი იყოს, ცესკო შენი იყოს, როგორც კი წითელ ხაზებს გადაკვეთ, როგორც კი ჩვენი დაკვეთის იქით გახვალ, მოვალთ არჩევნებზე და მშვიდობიანი ისე გადაგირჩოთ, რომ ვეღარასოდეს ხელისუფლებაში ვეღარ მოხვდეთ. კიდე ყოველთვის ვეკითხებით ხოლმე ოპოზიციურ პარტიების წარმომადგენლებს, რომლებიც რეგიონებში მართავენ შეხვედრას და ხვდებიან იქ ხალხს. აი თუ არის ისევ ის განწყობა საზოგადოებაში, როგორიც იყო მაგალითად 2 თვის და 3 თვის წინ, როცა რუსული კანონის წინააღმდეგ ქუჩაში იდგა ხალხი. აი ხომ არ იმუშავა ქართული ეთნების პროპაგანდამ, რომელიც გვესმის ყოველდღიურად, და ხომ არ იმუშავა ბიძინა ივანიშვილის მოლოდინი ხო არ სრულდება, უფრო სწორედ რომ დაიღლებ ან შეჩერდებიან რაღაც არჩევნებზე არ მივა ხალხი ან დაღლილი იქნება. აი როგორია განწყობა ადამიანებში, რომლებიც ჩვენ ნახეთ აქციებზე და ახლა ხვდებით თქვენ ოპოზიციის წარმომადგენლები? მე სადაც ვიარე, ეს იყო ბათუმი, იყო ქუთაისი, იყო თელავი, ზუგდიდი, მე ვერ ნახე ადამიანი, მართლა ვერ ნახე ადამიანი, ვინც ქართულ ოცნებას დაიცავდა. ანუ რაიმე ფორმით მაინც ყველას, ვისაც ველაპარაკებით, ყველას უნდა ცვლილება, მათი გადაწყვეტილი არ აქვთ ესე ცალსახად რომელ ოპოზიციურ პარტიას მისცემენ ხმას. ცხადი არიან მათ შორის ბევრი, რომლებიც კოალიცია ცვლილებისთვის აწლევენ ხმას, მაგრამ განწყობა არის, რომ მათ ჭირდება ცვლილება და ეს გააზრებული აქვს სწორედ იმ პროტესტების გამო, რაც იყო რუსული კანონის წინააღმდეგ. განწყობები არის შეცვლილი. აქამდე თუ იყო საზოგადოებრივი განწყობა, რომ არჩევნებს აზრი არ აქვს, ეხლა საზოგადოების დიდი ნაწილი, ვისაც ხვდებით და ველაპარაკებით, გადაწყვეტილი აქვს, რომ არჩევნებს დიახ აქვს აზრი, მის ხმასაც აქვს აზრი და არჩევნებზე აუცილებლად მიდის და აძლევს ოპოზიციას ხმას. ანუ ეს გადაწყვეტილი არის. სწორედ ამიტომ არის, რომ ქართულ ოცნება შეშინებული არის და ის, რასაც ისინი აკეთებენ, დაწყებული აკვარიუმი, დამთავრებული ხელოვნური ტაშით, ანუ ეს არის შიშით გამოწეული, მათ ეშინიათ
ძალაუფლების დაკარგვის. ეშინიათ, იმიტომ რომ მათ ამდენი წლის კლანური მართველობის დროს შეიქმნეს მის გარშემო სივრცე, რაღაცა ისეთი მაჩ-მაჩურ აკვარიუმივით სივრცე, საიდანაც გამოსვლა არ უნდა, დათმობა არ უნდა. მაგრამ სწორედ მაგიტომ, რომ ხალხის განწყობა შეცვლილი არის არჩევნებზე, მიდიან ნაწლევან ოპოზიციას ხმას და ეს ოპოზიციის დამსახურებაც არის მეტწილად, იმიტომ რომ ოპოზიცია პირველად საქართველოს თანამედროვე ისტორიაში გვაქვს ოპოზიცია, რომელიც ერთიანობას ასხებს, რომელიც ერთად დგას მონსტრის წინააღმდეგ, ქართული ოცნების წინააღმდეგ, რომელმაც დააკარგვინა ევროპული მომავალი საქართველოს. ანუ ესეთი მარტივი არჩევანი რუსულ ჭაობსა და კეთილდღეობას, ევროპულ კეთილდღეობას შორის არ ქონია და ეს ხალხმა ძალიან კარგად გაიაზრა და მიხვდა და გადაწყვეტილია, რომ უნდა შეცვალონ ხელისუფლება და შეცვლიათ ეს და ასევე სტრატეგიული პარტნიორები, რომლებიც ასეთი მკაფიო ეპისაკუთარ განცხადებებში არასოდეს ყოფილან. ეს ისმის მათაც ხალხსაც ისმით, იაზრებენ რას ნიშნავს რუსულ ჭაობში დარჩენა და ეს არის ქართული ოცნება, არის გზა რუსულ ჭაობისკენ, საიდანაც ამოსვლა ძალიან გაჭირდება. ამიტომ საზოგადოებას არ ვარწმუნებთ იმაში, რომ ქართული ოცნება რუსული ოცნება და ეს რუსული ჭაობია. არა, საზოგადოებას ხალხს ველაპარაკებით, რა არის ჩვენი გეგმა, ჩვენი აი რაც ქარტიაზე ისაუბრა, ხო, შეიძლება ანუ როგორ ცვლით უკეთესობისკენ საქართველოს მომავალს, როგორ იცვლება ჩვენი ოჯახების მდგომარეობა უკეთესობისკენ, როგორ ვერთიანდებით ევროკავშირში და რას გვაძლევს ეს 2 წელიწადში, 4 წელიწადში, ანუ ჩვენი უკეთესი მომავალი, სწორედ ამაზე ვსაუბრობთ და რა არის ჩვენი გეგმა, ჩვენი პოლიტიკური აგენდა რა არის, ანუ რას ვთავაზობთ საზოგადოებას და ქართულმა ოცნებამ ილაპარაკოს ყვილებ მათ აღარ შეერა საზოგადოებას, ერთმანეთს ამხნევებენ უბრალოდ ხარდაჭერით, რომ რაღაცა ერთიანობა შეინარჩუნონ. კი ბატონო, და შეჯამებისთვის აი ამ არჩევნებზე განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის, რომ ამ მრჩეველი, რომელიც მივა საარჩევნო უბანზე, იყოს დარწმუნებული იმაში, რომ ოპოზიცია დაიცავს მათ მიცემულ ხმას და ამის გარანტია შეიძლება ვერ ქონდეს, მაგრამ რწმენა ქონდეს, აი ოპოზიცია, ოპოზიციური პოლიტიკური სპექტრი ამ განწყობას თუ ჩენს პოტენციურ ამ მრჩეველს, რომელიც შეიძლება იყოს გადაუწყვეტელი, ახლა გადაწყვიტა, რომ ისეს რომელიმე ოპოზიციურ კოალიციას ხმა. ზოგადად ადამიანები არჩევნებზე არწასვლის გადაწყვეტილებას არ იღებენ იმ მოტივით, რომ იქ ვინმე მათ ხმას ვერ დაიცავს, ამას უფრო ღრმა მოტივები აქვს. ჩვენ ვცდილობთ, რომ მათ შორის ახალგაზრდების ამომრჩევლების ჩართულობით დავიცვათ ეს ხმები და გავაკეთებთ ყველაფერს იმისთვის, რომ არც ერთი ხმა არ დაიკარგოს, როგორც პროდასალურ, ისე ქართული ოცნებისთვის მიცემული ხმა, არც ერთი ხმა არ უნდა დაიკარგოს. ზოგადად უნდა ავსახოთ ყველა შედეგი, რაც დაფიქსირდება ობიექტურად. Ну, დანარჩენს რაც შეიძლება, ცვლილებების სრული მართლა არის, ყველა ადამიანს უნდა ცვლილება უბრალოდ ვინც რაღაცა ნიჰილიზმში ეცით რას ამბობს, აი ვინ თუ არა ქართული ოცნება და ქართული ოცნება უწყოს ამას ხოლმე, რომ ვინ მოვა თუ ჩვენ არ ვიქნები და საბოლოოდ ის უნდა აუხსნათ, რომ არავინ არ მოვა, არავინ ბიზინა ევანიშვილი ჩანაცვლებას არ აპირებს და იმ სისტემის მართვას არ აპირებს, რომელიც ბიზინა მააწყო და მისმა ამსონამ, ჩვენ არ მოგწონს ეს სისტემა, ჩვენ სისტემა უნდა დავანგრიოთ და ნორმალური დემოკრატიის ფუნდამენტი უნდა ავაშოთ, ყოველს უნდა უთხრათ, რომ არავინ არ მოვა, პატრონი ჭირდება ცხრის ფარას და ცხრის ფარა ჩვენ არ ავართ, წემსი არ გჭირდება, ერთი ადამიანი და ერთი პოლიტიკური პარტია არ გჭირდება, რომელიც ამ ქვეყანას მართავს, ასე რომ ჭირდება კოალიციური მთავრობა და ამის ახსნაში ჩვენ გვეხმარებიან და ჩვენ ვეხმარებით იმ ამომრჩევლებს, რომელსაც არ დაეზარება ფიზიკურად არჩევნებზე წასვლა, არ შეიძლება რომ რაღაცა ორი თვისენ გირტყეს, ქცემეს, დაგიჭირეს, ცემსადენი გაზი გასუნთქეს და 3-4 თვის მერე არჩევნებზე 1 საათით მისვლა გეზარება, არ ხდება ასეთი რამ. ამ ადამიანებს შეიძლება არ დაუსვენიათ, მაგრამ მეწუნეთ, დაღლილი არც ერთი არ არის. დიდი მადლობა ბორის ჩელეყურუა, გიორგი ბუტიკაშვილი, კოალიცია ცვლილებისთვის წევრები იყვნენ ჩვენი სტუმრები. ჩვენ კი ახლა უნდა მოვისმინოთ საქართველოს პრემიერის ირაკლი კობახიძის განცხადება, რომელიც პირდება არასამთავრობო ორგანიზაციებს, რომ აუცილებლად დააფინანსებენ. ეს დაფინანსება არ იქნება უცხოური, არამედ იქნება საქართველოს ბიუჯეტიდან ქართველი ხალხის ფულს გადაუხდიან არასამთავრობო ორგანიზაციებს. მოკლედ, ნახოთ ირაკლი კობახიძის განცხადება და შემდეგ უკვე გავაგრძელოთ საუბარი ისევ სტუდიაში, ისევ პოლიტიკოსებთან, ისევ მოახლოებულ არჩევნებზე. მრავალ არასამთავრობო ორგანიზაციას კონკრეტული უცხოელი დონორები დაემუქრნენ დაფინანსების შეწყვეტით იმ შემთხვევაში, თუ ისინი საქართველოს იუსტიციის სამინისტროში რეგისტრაციას გაივლიდნენ. ამ ფონზე და ზოგადად ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე, მივიღეთ გადაწყვეტილება ქართული არასამთავრობო ორგანიზაციებისთვის დააფუძნოთ საგრანტო პროგრამა, რომელიც სრულად ქართული გადასახადის გადამხდელის ფულით საქართველოს სახელმწიფო ბიუჯეტიდან დაფინანსდება. ეს არის ნორმალური პრაქტიკა. ნახეთ, მე პირადად, როგორც მთავრობის მეთაურს, ვჭირდება დახმარება კორუფციის აღმოფხვრაში. ამისათვის ჩვენ შეიძლება დავიქირავოთ არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც ჩაუღრმავდებიან ნებისმიერ პრობლემას, მათ შორის ხელისუფლების სტრუქტურებში.
იბეთენ ცხადია ჩვენ მოვისმენ შეფასებებს როგორი აქვს პოლიტიკოსებს ირაკლი კობახიძის ამ დაპირების მიმართ და საუბრობდით გადაცემის პირველ ნაწილში რა მნიშვნელოვანია 26 ოქტომბრის არჩევნები რომ ამ მომრჩეველი უნდა მივიდეს უბანზე იმისა და მისცეს ხმა არ დაიზარონ 1 საათით არჩევნებზე მისვლა რადგანაც ერთადერთი შესაძლებლობა რითაც ვერ მოახერხებს ქართული ოცნება ჩვენი ხმების მოპარვას არის დიდი აქტივობა საარჩევნო უბნებზე. ახლა ვინაცვლებთ სტუდიაში. შემოგვიერთდნენ უკვე თაზო დათუნაშვილი, კოალიცია ძლიერი საქართველო, ირაკლი ფავლენიშვილი, ერთიანობა, ნაციონალური მოძრაობა. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად და ცხადია უნდა დავიწყოთ საუბარი მოახლოებულ არჩევნებზე, ისევ და ისევ, მაგრამ მანამდე ირაკლი კობახიძის განცხადებას ვუსმენდით ჩვენ და აი ეს ერთგვარი დაპირება, რომელიც შეეხებოდა სამთავრობო ორგანიზაციებს, არ ვიცი ვინ მოიაზრებოდა ამაში, ალბათ ვინც რეგისტრირდება, იმათ დააფინანსებს ქართული ოცნების ხერხს. მოკლედ დავიწყოთ, რა დაპირებაა ეს, რომელიც გაიცა დღეს სამთავრობო ტრიბუნიდან. მოგესალმებით, მოგესალმებით ჩვენს მაყურებელს, მადლობა ამ შესაძლებლობისთვის. იხილეთ 2014 წლის რუსეთის მაღალი რანგის პირების განცხადებები, რომლებიც იყვნენ ჩართული ამ პროცესში იქაური კანონის მაშინ იქ მიღებაზე. იხილეთ ზუსტად იგივე სურათს. არაფერი ახალი არ არის, მოდელი იგივეა. ეს ხელისუფლება ემსახურება რუსეთის ინტერესებს, შესაბამისად იქცევა როგორც იქცევა ხოლმე რუსეთი. ერთგვარი მოსყიდვის მეთოდოლოგია შეიმუშავეს, არ იმუშავა სხვა მეთოდმა. ხვდებიან რომ წინა საარჩევნოთ ალბათ იძულება პრობლემური იქნება მათთვის და პირდაპირ დაარტყავს მათ რეიტინგს, მაგრამ არ გამოვიცხავ იმას, რა თქმა უნდა, იძულების მეთოდებსაც ჩართავენ აქ რაღაცა სერიოზულ ფსიქიურ აშლობებთან ორი საქმე და ეხლა მოიფიქრე რაღაცა გზა მოსყიდვის, ანუ ესეთი რა ქვია, კლასიკური რუსული ფორმულა. არ მინდა რუსულად თქვა ეს ყველაფერი, სახრეთი და თაფლაკვერის სახრესა და თაფლაკვერის პრინციპი და ირაკლი კობახიძეს გასაკვირი არ არის სულ ამ ჟანრშია საქართველოს პრემიერი წარმოდგენილი, მაგრამ იქ ამბობს რომ ზეწოლას ახდენენ დონორები და უარს ეუბნებიან დაფინანსებაზე არასამთავრობო ორგანიზაციებს და ამიტომ ჩვენ დავეხმარებით. ხო, მათი დახმარებული არ გაიშვა არაფერი ახლა. ნუ ხო გეუბნებით, რა კლასიკური მოსყიდვის მეთოდი არის, იმიტომ რომ ეს რაღაცა სახრის და პრიანდიმის, რა ქვია, თაფლაკვერის მეთოდი არის, პირდაპირ ამ გზას ადგანან. ეხა აი ვისაც ვერ დააშინებენ, ამათ მოდი ვიღაცებს მოვისყიდეთ და გონეთ რომ რაღაცა პლასტი არსებობს ქართულ სამოქალაქო საზოგადოებაში. არ ეს მეთოდი ქართულ სამოქალაქო საზოგადოება ნიშნავს იმას, რომ სამოქალაქო საზოგადოება არ იყიდება ხელისუფლების ინტერესებზე. ზოგადად და ქართულ სამოქალაქო საზოგადოებამ ეს ძალიან ნათლად ანახა, როდესაც პროცენტნახევარი დარეგისტრირდა და მათი შემადგენლობიდან მხოლოდ ეს პროცენტნახევარი არის ეგრეთ წოდებული გონგოები, ანუ სახელმწიფოს მიერ ორგანიზებული არასამთავრობო ორგანიზაციები. ასეთები არიან, ასეთი არის მაგალითად ეხა ის არის მათი დელეგატია ბატონი ბოჟაძე, რომელიც ასობით 1000 ლარს იღებდა ხოლმე ცესკოს პირდაპირ დაფინანსებას რაღაც გაურკვეველი არასამთავრობოები და ბოჟაძის ნაირი არსებები ბევრი არსებობენ მათ გარემოცვაში და ასეთ ხალხს დააფინანსებენ. ამაზეა ლაპარაკობენ, შექმნენ ილუზია, რომ ამ კანონმა იმუშავა და თითქოს ეს კანონი არის საჯარო ინტერესებში და არის სახელმწიფო ინტერესებში და პირდაპირ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ეს კანონი როგორც აბსოლუტურად ყველა ქმედება, რომელსაც ეს ხელისუფლება ახორციელებს განსაკუთრებით ბოლო 4 წლის მანძილზე, ემსახურება მხოლოდ პუტინის რუსეთის ინტერესებს. სწორედ ამიტომ 1 წლის წინ უკვე დავიწყეთ მოთხოვნა საქართველოს დაცვის აქტის შემუშავების, ძლიერ საქართველოს მაშინდელოს ინიციატივა იყო საქართველოს დაცვის აქტი, რომელიც პირდაპირ კრძალავს აი ასეთი ტიპის ზეგავლენას რუსეთის მხრიდან. ის რომ ჩვენ ქვეყანაში დღეს ხდება ანექსია, ის რომ ჩვენ ქვეყანაში ხდება დემოგრაფიული ექსპანსია რუსული, ის რომ ეს ქვეყანა თავიდან ბოლომდე ეკონომიკურად მიაბეს რუსეთს, ამას უნდა დაუპირისპირდეთ. თუ არა და მივიღებთ იმას, რასაც ვიღებთ 26 სექტემბერს ეს ხალხი თუ დარჩა, ეს ქვეყანა იქნება სტალინის ფორმულის მიხედვით ტერიტორია საქართველოს კავკასიის სამხრეთი, რომელსაც ეწოდება, რომელსაც უწოდებენ თავად საქართველოს. აი ამაში უნდა წაგვიყვანონ და ამას ვერ მიიღებენ და 26 ოქტომბერს ქართული ხალხი გაცემს პასუხს. ირაკლი, თქვენი მოსაზრებაც საინტერესო, ალბათ არ იქნება რადიკალურად განსხვავებული, მაგრამ მაინც ხო, ირაკლი კობახიძის მიერ არის დაანონსებული უხვეირო დიქტატურა, ეს არის ივანიშვილის თავარი სპიკერი, საყვარელი სპიკერი ალბათ და რასაც ის აანონსებს, რა თქმა უნდა არის უკვე საერთაშორისო შეფასებით უხეირო დიქტატურა, რადგან დიქტატურებშიც არ ხდება ხომ ესე დაანონსება იმის, რომ თქვა აღარ იქნება არასამთავრობო ორგანიზაციები, აღარ იქნება ოპოზიციური პარტიები, მაგრამ ნუ ივანიშვილს აქვს ესეთი ნოუ-ჰაუ, რითაც თურმე ღირსებით მიდის ევროპისკენ, არა და ჩვენ ვიცით რომ ეს არის გახლაჩილი ქართული ოჯახებით, მართლა დემოგრაფიული კატასტროფით, საპენსიო ყაჩაღობით და რა ყველაფერი უბედურებით, ნეპოტიზმით
Cartul Hafes economical genocidit, Tasua, Rusetis, Chaubis, and Sasquabahiz, Azhar, Sasquabahiz, and Pedagoshev, Dares, you want to show us what's never home, Mass Suda, Machos, Tikosta, Pictur Terms Rosal, Rasakos, Sumosuba, Martha Santa, Sazabia, Kosevi, Telesakos, Masta, without the word, Martha, the Dowitz, Tanus Protest, Ratsavian, Tatu, the Mulu, Normalu, Gaps, opposites, coalition groups, twists, Europe's leaders, twenty positions, Gats had that, twenty parties, Tom Stomarem Gaketa Gans Hadebam. Tumsai, Edgar Albert Memorandum is Gap for my Bahelmut Araikneba, Quero Gurpi cropped, and why Unda Showers the Tuara Macts. At Quenier Topa, the Izoga Traspicropt, Catulus Nabis Gegma Peserum, Amumch Verus Avermira and Satana Dotsura, Saura, and Obis Webs, Dice on Mosquitua, Carpol Politicuri, personally, Abis Romlevich, and not home as a Nanaki, Nanaki, says Pumi, at Zanbujo, Samsung Nanakirom, Colonel Metuzik and Eben, are the Debian Arts, Adam and Mosquitos, Art Political Fabus Mosquitos, Arts, Tashi Nebas, all of us, Gushi Magas, the Racha Shuka, Chasuli. Part is that active service, special cartoon shoes, Mankana, Dauchres, Dauna, Simis Gamor, Amadamis, Mankind, Gadad, Gugurgus, Saramat Gelebi, Shehudrebs, Hafta. And not one of the Sakatam, Rajashiski, Sada, Sponsors, Uproishuati, Homoskos, Incident, Vikas, Uke, Uprogashit, and Skosu, Tibishan Kovida. Ratmon has Sarchon Garam, Rurik, Nemakarabus, Trail of Persisms, you want to show Zalopos, Nationals, Tumsa, Akehos, Kogram, Incentives, and Nagoshev, Ratmon, Amazon. Also, that same shade got party, she worked in a position. I'm telling Marty, we are home. I tell when I saw Mosrobos can miss Moludini or Chile. I met it with Tanshaw and Toxa Mastapos and Aklevat, all the train parties can argue on the Kidarum, Tormezelia, was a support. Did the Armada Comprotacy ourselves or assuming one issues, Michel Sakashus, as a retreat, Natsumus Robusta, Cartulus Nevas, Rusulus Nevas Shores, there's a Uri Kanskobu Akmazo got at Samkaros, Hoyer TSR, Nomer Purely Reformatory, Nomer Purely Corruption and Mebzoli, Sakam Sposer Service Gaiole, but I am criminaluri, the corrupted elite. Privileges, Chamor, Romosas, Gazi, one issue. Give it to some Revash, Chelos, Revash, I am Gaussi Helmut, Rams, Gaussi Tapi, Rebams, Gaussi Memorandumi, and that mobile man that every protest is Nishnat. Tom Samereshes, one parliamentary opposition, political respect, Rizz Armament, Ganabiais, Memorandumi, Tauxnia, Tratom, Dair, what as a shem, the Kai, I'm shamed, Huesobro, Transformer Situation, Tisobro, Transformer Situation, Tisobro, Transformer Situation. Tushobro transport situation as referendum tell you so prior she takes me bullet. Matu sakatlo shi yasobro namaze an tundats train trulat transport zarle bitama samubel ta chweni megubre bitama samubel. Aris referendum sad guinda daro gurmina chorbe meru amu bdeham. Mitu sakatlo shi nasumu zrobaze. Tia khas kartoli khalke samas khoba. Arche wani aris eseti kusur khoe gana romel z Europe uli aris tausis standard bitanes adamin suplebe bia datsuli romel z korupcia sebtuis criminal sebtuis romel z aris sovereign uli namdulat ta machori zratko unda aris orientere buli sakatlo smokala. Robots, or the Savin or the Storm of Drum, oriented Rebuli, Sakatos, Mokala, Zeratomas, or to Regunim Staudiwata, Cogar to Adam and Tunas, the Kinemans, Rigiti Jaris, Cabriti Police, Rigit Helutun, Viratovar, and Hadaj Nasum Zrobza, Ratovarian, Candid Rebul, Kazu Kebuli, Asukat, Cartel, I ended it through fully national, said Halkira, Tomas Home, Utsnebis, I will bam there to Isawen, Utsnebas, Ratovis, Regime, Yars, Oriental, Clan, Zars, Oriental, Im, Clan, Jupeps, Romansars, Portal Federal, Romansars, Cogar to Municipal Tetemshi, Romans. Sis always Sakatos, Bujesta, Kartu Hals, out of this Archevani, Aris, I existential Archevani, Winna Sakamsepo, Arguna Sakamsepo, Rogers, Avinish, territorial Knebi to Sakamsepo, Knebi, Am, Dros, who a political Jew, first of all, to Watamask, Kartu, Half Quadros, Salem, Kardak with us. Arar Sebobs, Amazu from Zlirit Zala Sakatulus, Asset in Capio, Kartu, the Halkis position, Akam, the Arasota, Opula, the Kartu, the Halkis, and Dak with us. Moses or Shias was opposition, but we were actually that one. Machoris, Helis Rubas, Moses, who can't have to make it never home. We replaced Rubas also with what's had it from Ivanish, electoral, Hardacheraris, Miserul, absolute Kamuli Muller, says Hardachera, Imitrov, Koila Kargat Mukta, Saitken, Mugokanes, Ivanishulta, Vince Wurtevoda, is his game. The Darcher, but Quenimus has rebats, I interest so Iknebat, Queni Koalitsis, Positia Rogoria, Act Tandaka Shirabit from Ikneba Helmuts. When she was talking about Helmut Eras, when he got into his position, Rome Archeiknes coalition, Ardaichmaron, Ivanishvili's opposition, political spectrum, at the moment, can be shaken. Coalition Archeiknes.
Ну, мартла, первоат месмис თქვენგან ამ აქტის შესახებ, ну, თელი დღე რუსთავში ვიყავი. ჩვენს აქტივს ხვდებოდი ჩვენ სხვა ოფისებში, მოსახლეობასთან შეხვედრები ქონდა და იქ შემიძლია გითხრათ, რომ თავი თემა ჩემი სასაუბრო გარდა საორგანიზაციო საკითხებისა იყო ის, რომ ეს ქვეყანა მიდის რუსეთში. კი, კი, მესმის ახლა გავიგე რაზეც არ ვაპარაკი. საარჩევნო უბანზე ერთი ამაზე ამყარებს ქართული ოცნება იმედს და მეორე რომ იქნებ გარიგდეს რომელიმე პოლიტიკურ პერსონასთან, ვინც მიიღებს საპარლამენტო მანდატს და შეხვდება. ამას პასუხობდი. ჟღერეთ ჩემ თავი სასაუბრო თემა დღეს მთელი დღის მანძილზე, მთელი ამ საარჩევნო კამპანიის მანძილზე არის ის, რომ ამ ქვეყანას უდგას დღეს ეგზისტენციალური კრიზისი. ან ის მიდის ილიას გზით, ან ის მიდის იმ გზით, რასაც ქვია თანამედროვე ქართული სახელმწიფო და ქართული სახელმწიფოს იდეას აწუწყლებს, ან ის მიდის სტალინის გზით და ეს ქვეყანა ხდება ის ტერიტორია, რა ტერიტორიაც 200 წელია რუსეთს უნდა, რომ ხელში ჩაიგდოს და იყოს უბრალოდ მისი გავლენის სფერო უკანაეზო იმპერიის ნაწილი. ამ ეგზისტენციალურ გზაჯვარედინზე და გზაგასაყარზე ველაპარაკებით ჩვენ სამომრჩეველს. ჩვენ ველაპარაკებით ჩვენ სამორჩეულს ილიას გზა არის გზა ძლიერი საქართველოსკენ. ძლიერი საქართველოს ნიშნავს ევროპულ საქართველოს. საქართველოს რომელიც მიდის ევროპისკენ. საქართველოს რომელშიც არის ძლიერი ეკონომიკა, რომელშიც არის მაღალი ხელფასები, რომელშიც არის 1000-ლარიანი პენსია, რომელიც იძენს ერთხელ და სამუდამოდ დერეფნის ფუნქციას, რომელიც ის იყო საუკუნეების მანძილზე და დღესაც იმბრუნებს სოფლიო მასშტაბის ფუნქციას. ანაკლიის სპორტით, რკინიგზის მოდერნიზაციით, ამ ქვეყნის ეკონომიკის გაჯანსაღებით. ამაზევე საუბრობთ, ერთ მხარეს დგას ეს და მეორე მხარეს დგას რუსული ჭაობი და სტალინის ფორმულები. ამიტომ საკითხი ძალიან მარტივია დგას და ეს არ გავს არც ერთ წინაარჩევნებს, რომელშიც მე პირადათან ჩვენ მივიღე მონაწილეობა. არ საკითხი დგას საქართველოს გადარჩენის არ გადარჩენს. ჩვენ არჩევნებს მე ეს ხალხი, რომელიც დადის რაღაცა შუშის აკვარიუმით და ელაპარაკება თავის მიყვანილ ხალხს სხვადასხვა დეკორაციებში, პირდება რომ უნდა გაგვანადგუროს როგორც პოლიტიკური ძალები და ფიზიკურად გვერდჩის, ხო? ნახეთ გუში, ჩემი თანაპარტიელები ქარელში ვიღაცა ტიტუშკები დაძდევდნენ ქუჩა-ქუჩა, იმიტომ რომ ხედავენ, რომ ჩვენ ველაპარაკებით ხალხს და გასაგებენაზე ველაპარაკებით და იმას უხსნით, რა კრიზისის წინაშე დგას ეს ქვეყანა და აი ამ მომენტში ლაპარაკი რომ ჩვენი პოლიტიკური ძალა, რომელიც ამდენი დარტყმის ქვეშ არის, ან რა ვიცი, თუნდაც საცხოვრო მოძრაობა რაიმე ფორმით იქნება გარიგებული ქართულოს რომელსთან ვერ იქნება, აგრძალავენ, არ ვაპირებთ ამას. ჩვენ გვაქვს ჩარჩო ფორმატი, ჩემი აზრით, პოლიტიკური განაჩენი იქნება რაიმე ფორმით თანამშრომლობა ივანიშვილთან. პირდაპირ მოღალატეობა არის, მოდი ნუ ამას თავის სახელი დავარქვათ, ხო? თუ ვამბობთ და ვამბობთ და ხედავთ, რომ ეს გზა გასაყარია, ან ეს ქვეყანა კარგავს სახელმწიფოებრიობას და მიდის რუსეთში, ან გადავრჩებით ოპოზიციის გამარჯვების შემთხვევაში და მართლა ყველანაირი გადამეტების გარეშე გულწრფელად ვამბობ ამას. ღალატია საკუთარი ხალხის, საკუთარი ქვეყნის, საქართველოს სახელმწიფოს იდეის დავდგე დღეს ივანიშვილის გვერდზე, იყო იმ ადამიანების გვერდზე, ვინც მიიღო რუსული კანონი და ვინც ხვალ ამ ქვეყანას ცდილობს, რომ ხვალის ქვეყანას ცდილობს გადააქციოს რუსეთის გუბერნატ. ამიტომ სიგიჟეა ამაზე ლაპარაკი ჩემი აზრით. არსებობს ის ქარტია, რომელსაც ჩვენ ქართული ქარტია, რომელსაც ჩვენ ყველა ერთად ხელი მოვაწერეთ საქართველოს პრეზიდენტის ინიციატივით და უნდა დავრჩეთ იმ ჩარჩო ში რასაც ქვია დემოკრატიული პროდასალური ოპოზიციის მოქმედების არეალი. ჩვენს მხარეს არის სიმართლე, ჩვენს მხარეს არის საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობა და საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობას ესმის, რომ თუ ის აირჩევს ძლიერ საქართველოს, მაგალითად, ის აირჩევს ევროპას და ის აირჩევს ხვალინდელ დღეს თავისი შვილებისთვის, რომელიც იქნება ბევრად უფრო კარგი, ვიდრე აი ეს ჭაობი, რომელშიც ეხლა აწოცლებენ. და მეორე მხარეს არის კლეპტოკრატია, მეორე მხარეს არის აი ეს რაღაცა ნათესაურ ახლობლური სიმახინჯე, რომელსაც ეს ხალხი გასაღებს რაღაც ქართულ ტრადიციად და ნამდვილი ქართული ტრადიციები, ნამდვილი ქართული სახელმწიფო, ქართული მათ შორის რელიგიის დაცვა და ჩვენი ფასეულობების დაცვა იქნება მხოლოდ მაშინ, როდესაც ეს ქვეყანა გახდება სრული და განუყოფელი ნაწილი ევროპული ოჯახის, იმიტომ რომ ევროპული ოჯახი და ეს არის ემპირიული დაკვირვების შედეგი, ხო? მეცნიერულად დასტურდება, რომ ევროპული ოჯახი ერთადერთი მშვიდობის რეალური კერაა თანამედროვე სამყაროში უკვე 9 საუკუნეზე მეტია. 9 საუკუნეზე მეტია ევროპა არის ადგილი, სადაც არ ყოფილა ომი და ომი ამ კონტინენტზე, ჩვენ კონტინენტზე მოიტანა რუსეთმა უკრაინის სახით. ამიტომ
I'm telling you, it's Mati Ragaza, Zalian Binzuri, Yap Pasiani, the Adamen Shishab Zagatuli, Campania Chamoishle Bosdex, Octomers, Bosdex, Octomers, Chen Gaviman. I am as a Pikrit ski in Unsa, I am Dawas Rule. I was a Pikrit ski, Rokatulus and a Heli Suplebashi, the Mas Mim, Unda Sheukumas, Raime Pormit, Koalitia, Chemias, the Tuka Oriented Bulia, Ragaza Marzze, the Chen Marzze are Pikrop, Zlier Sakatulum, Telisha Magilovit, Pikrops Gamar Jobaz, Amish to some Cheni Gagamagan. Imistus from Zlier, Sakatolo, it was Tito Trentagans, Hatsumho, Tara, Ragazats, Arsuli, the Historiuli, Molina. I am a Zilla Paragam to Vihot Orientable Gamar Jubiske. The Chains as Ogadovas at Hovel Twist will apparacot Gamar Jubase. Imitor Rusuli idea, Amkokanashi, Verga Immerjubs. I said Shishuli Rusuli idea, Amkokanashi, Ozdats, Mandels, Aras Drosar Popila. Amiton Pikri Imaze, Rom, we had some train also to its our goods, the Yuanish was I am a permit, how regret. Trend that on the Bulaviort, from Cartwell Halki, I chose Ketil Riobas, Europa, Shida, Rasigaribis is what says. Trend that on the Bulaviort, from Cartwell Halki, I chose Totwet Milliards, Roman Chemovada, Tai Harjeva, Sakatos, Tolstol Potentials, Aorten, Sakatos, Institute Service, Gazlade, Sakatoshi, Mega Infrastructure Projects, Romans, Sheknis, Maran's Gorbat, Samusha, what Gilets, Romans, Aorten, Sakutashi, Chasulita, Santa Rubushena, Arkana Gurebuli, Parliament, Kawira Nebuli, Kutai, Sakarbuli, political functions, Funcios, Atiatas of Dadam, Dato, Emerit. That was it as a metaba, Aranaidi, Kigmaras, Arana, Dynamic Aras, some region, Yes, Arrives children, that's a quiet choice. As a room trip to Tower, the Scadams got Epsolos, the October, as Epteno, and some drop up, the Pilot was the Castlas, Chemoks, Amis, Polanari, potential, the resource, that found like a Sauber, Rimas, the UN, Zaran, Chancellor, Zaran, Quality, Zoga, the UN, Shulari, Dasrule, Chona, Utikrot, Moma Walze, Chona Utikrot, Turugu, Ratmon, Muguan, Bolum, the Ratmon, Concentrate, the Bolum, the Kurdeba, maybe that's what the Macho is equipped by Zalambur, Mohalis, Jupia, Kushin, Memagal, Dam Zare, Sansu Taxi, Chamudi, Ika. Urma Hagazaguna, Mitharo, Mindaro, Windaro, Dawakur, Tarshan, so I said, Problems, the whole Roman Lehman Martha, Wizard Sound Group, Roman Lehman Martha, Sam, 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 Martha
მართა საქართველოს ისტორია არიციან და რაიმეზე რომ კითხვა დაუსვა ადამიანებს, რა ერთი ციგნი არ ექნება, წაკითხულე ხო, ჩვენ ხო ვიცით ვინც არიან თავის ფიქრები და ვითომ ნაციონალიზმს როიცავენ, ხო? მე რა პოსტავასაც ვიეთ გამსახურებს ქართულ საქართველოს ქვეყანაში, ისინი არიან თურმე ნაციონალისტები და პირველი ვინც ებრძვის ქართულ ეკლესიას, მათ შორის არიან აეს ივანიშვილია, რომელსაც სულის უკვდავებისაც კი არ წამს და როგორი ქრისტიანია, სულის უკვდავების თუ არ წამს და გელათის რო ამდგომარეობაში ადევნებენ, მე ქუთაისში ვიყავი და გელათს ამდგომარეობაში ადევნებენ თვალყურს და იძახთენ რომ აი ქრისტიანული ეკლესია და სხვა თავშეს ერთ ვიტყვი და მორჩა, აი არასამთავრობო ორგანიზაციებზე რომ ამბობ, კარეს არასამთავრობო ორგანიზაციებზე უნდათ რომ შექმნათ, ხო? და ეკლესიაზეც კანონის ერთ-ერთი მიზეზი რა იყო, მიზანი რა იყო, თავარი მიზანი რა იყო, უნდათ რომ როგორც ობერ პროკურორები ნიშნავენ პატრიარქებს რუსეთში და როგორც არის ჩვეულებრივი დანამატი რუსული სახელმწიფოსა, ესე უნდა ივანიშვილს შექმნა საქაც. ამიტომაც არც ერთი მიმართულებით ივანიშვილი ყველა მიმართულებით საქართველოსთვის არის უგზეს საფხე და გავანაიტრავოთ ერთიანობით ამ საფხეს. მადლობა ირაკლი ფავნანიშვილი, ერთიანობა ნაციონალური მოძრაობა, თაზოდ დათუნაშვილი, კოალიცია ძლიერი საქართველო იყვნენ ჩვენი სტუმრები. მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად, საუბრობდით ცხადია მოახლოებულ არჩევნებზე და იმ პოლიტიკურ ვითარებაზე, რომელიც ამ ქვეყანაშია შექმნილი, იმ ძიმე ვითარებაზე, რომელიც ქართული ოცნების ხელისუფლებამ შექმნა. ასეთი იყო დღის სტუმარი ამ დროისთვის. ჩვენ შევხვდებით ერთმანეთს 6 საათიანი მთავარი გამოშვების დასრულების შემდეგ. მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად, დაგვითმეთ დრო და გვიყურეთ.